Samyata sela samadhi Griskoriya rovansersa Ersa chaudres mosra bivart Magram nevsa გამარჯობათ, ვიწყებთ გადაცემათა ციკლს. ვაგრძელებთ უბრალოდ საქართველოს ისტორიულ გვარებზე. ეს არის მეორე გადაცემა და მე მინდა ესე იგი წარვადგინო ჩემი კოლეგა და ჩემი მეგობარი ბატონი ვალერიან ხიმშიაშვილი, რომელიც ჩემთან ერთად წარუძღვება ამის შემდეგ ამ ჩვენ გადაცემებს. Gadacemebi, merogos shekpidit, ikneba ese gvarebzia, istoriul gvarebzia, da sakartvelos kide minda gavimeoro, sakartvelos qola gvari ari istoriul, da vinaidan sakartvelos istoriis tsarmoknashi titoul gvars da titoul gvaris tsarmadgenes ak miqebuli monatsiloba. Amasats akina gaumdinare, ese igi erteti unishnovanesi da uzvelesi gvari aris abazadzeebi, romlebits mat zalyan didi roli sheasule sakartvelos istoriis შექმნაში და ჩამოყალიბებაში და ჩვენ გვინდა ამ საქართველოს ისტორიის უნიშნოვანეს ერთ-ერთი უნიშნოვანესი გვარის თაობაზე ვილაპარაკოთ და გაგაცნოთ ამ გვარის ისტორია. ასე თქვათ, ეს გვარი განეკუთვნება ეპინემურ გვარს, განეკუთვნება ანუ ისეთი გვარია, რომელიც სახელიდან არის წარმოებული. საქართველოს საერთოდ ასეთი ძალიან ბევრია ესეთი გვარი, რომელიც სახელიდან არის წარმოებული და ერთ-ერთ გვარს ერთ-ერთი განეკუთვნება სწორედ ამ აბაზაძეებს. Არის სახელი აბაზადანა წარმოებული, მე 9 საუკუნეში არის და მე 9-10 საუკუნეებში, ესე იგი არის მოხსენებული ეს გვარი ბოცრეჯვრის ეკლესიაში. ივანე აბაზაძე იყო ეს პირველი აბაზაძე, რომელიც მოხსენებულია ისტორიაში, რომელიც იყო ქართლის ერისთავი, ასე წერია პიტერ ეპრა ქართლის ერისთავობაო. ესე იგი ეს გვარი მე-11 საუკუნიდან, ესე მე-11 საუკუნიდან საკმაოდ მნიშვნელოვან როლს თამაშობდა საერთოდ საქართველოს და განსაკუთრებით ქართლის ისტორიაში. ხოლო მე-11 საუკუნიდან ცოტა განუდმენ, ესე იგი სამეფო ცენტრალურ ხელისუფლებას განუდმენ და ამ ბრძოლაში განიცადეს, მარცხი განიცადეს და დაეწყო ამ გვარის დაკნინება დაიწყო. და შემდეგ ესე იგი ისტორიულ წყაროებში იშვიათად იხსენიება ეს გვარი. ხო, 1405 წლამდე, 1405 წლიდან უკვე ეს გვარი მოხსენებული არის ძაგნაკო არაში და ამის შესახებ ჩემზე უკეთესად ბატონი ვალერიანი გაგაცნობთ ამ გვარის გააგრძელებს ამ გვარის ისტორიას, იმიტომ რომ გადაჯვარედინებულია ბატონი ვალერიანის გვართან არის დაკავშირებული რაღაც კუთხით ეს ყველაფერი და ამიტომ როგორც ვთქვით ბაგრატ მეუთხემ რო ჩამოართვა ქართლის ერისთავობა აბაზაძეებს მისცა ბაღვაშებს, დაიწყო მაგვარის დაკნინება. მაგრამ ერთადერთი, რომელიც კიდევ ეს გვარი იყო აღზევებული, იყო ეგეთი წარმომადგენელი იყო აღზევებული, იყო ეგეთი ხიმშია, ჰერეთის და კახეთის მართველი. მართველი ისტორიაში საერთოდ მათ პიროვნებაზე მწირი ინფორმაცია მოგვეპოვება, მხოლოდ სპარსული წყაროებიდან მოგვეპოვება. მხოლოდ გიორგი ოთხმეზურის მიერ იქნა შესწავლილი ეს პიროვნება და ეს თვითონ ხიმშია. საერთოდ მაგის გვარის წარმოშობაზე არაფერი იცოდნენ და მოხდა მის იმ პიროვნების იდენტიფიკაცია და ეს პიროვნება იყო აბაზაძეთა ოჯახიდან წამოსული. გიორგი მეშვიდემ 1405 წელს თვითონ მაგ პიროვნებას მისცა არაგვის ხეობაში, ძაგნაკორას, ეგრე იყო ძაგნაკორას ხეობა, ამოვარდნილი აბულეთიძეთა, ესენი იყვნენ ძველი კახეთის ფეოდალები, იმითი ადგილ მამულები. რამ გამოიწვია ეხლა ასეთი დიდი დამსახურება, გაგვიჩნდება კითხვა. როგორც ვთქვით,
Თემურლენგი სულ 8 ჯერ შემოისია საქართველოს საქართველოს სულ რაღაც 8 ჯერ სულ რაღაც 8 ჯერ ასე რომ ვთქვა და კი ბატონო მაგრამ ძალიან ძიმე შემოსევები იყო კი ბატონო და აი მეხუთე შემოსევების დროს თვითონ თემურლენგი შემოსია კახეთს და იმ პერიოდში როგორც ვთქვით ჰერეთის და კახეთის მმართველი იყო ხიმშია ჰერეთის მმართველი იგივე აბაზაძე კი ამ პერიოდში ხიმშია ძალიან დგრადი წინააღმდეგობა გაუწია თემურლენგს ხოდა ამ ბრძოლაში აი ხალხის გადმოცემით როგორც გადმოგცემენ ისა უმაგალითო ბრძოლის უნარიობა გამოიჩინა იმ დროისთვის ეს იყო ჭეშმარიტ და სამამულო ომი ეს ბრძოლა კახეთში რომელსაც უამრავი ადამიანი სიცოცხლე შეეწირა თემურლენგმა მრავალ ათასიანი ჯარი დაახლოებით 100,000 ჯარი შეუსია მაგრამ არ გატყდა ხიმშია გავიდა ტყეში რადგან იცოდა მთელი ადგილმდებარეობა გაიყვანა მოსახლეობა რო აერიდებინა სისხლის ღვრას და პარტიზანული ბრძოლა გაუმართა ისტორიკოსები გვეუბნებიან რომ 21 დღის განმავლობაში თემურლენგი ზამთარი იდგა თემურლენგის მებრძოლები ტყეს ხეჩავდნენ ანადგურებდნენ ყველაფერს რომ რათა შეეპყრო ეს ბატონი ხიმშია მაგრამ ვერაფერს ვერ გახდა და გამწარებული უკან დაბრუნდა ერთ-ერთი ესეც იყო იმის პირობა რომ თემურლენგმა გიორგი მეშვიდეს ზავი შესთავაზა ზავი და ამ დამსახურების გამო გიორგი მეშვიდემ მისცა ეს ადგილები ზაგნაკორას ამის შემდეგ ხიმშიას რომელიც დასახლდა ზაგნაკორაში იგი ზაგნაკორას ხევეს არის არაგვის მარცხენა სანაპირო ახლა მდებარე ბულაჩაური თავის გარშემო მყოფ სოფლებით მაგის შვილი ამირინდო გახდა პირველი ხიმშიაშვილი პირველი ხიმშიაშვილი გახდა ეს მოხსენიებულია სხვადასხვა ისტორიულ წყაროებშიც ა მოხსენიებული ხოდა აქედან მოდის ჩემი გვარიც რა თქმა უნდა დავი ეს რა დია ხა შეიძლება და კიდე უნდა ვთქვათ ის რომ ესე იგი ეს აბაზაძე საკმაოდ დიდი თანამდებობა ეჭირა კი ძალიან დიდი სა კი აი ამილახორთა ერთ-ერთი სხვა თანამდებობთან ერთად ეკავოთ ამილახორთა სახელო ქონდათ ესე და უკანასკნელი პიროვნება რომელიც აბაზაძეებს ქონდათ ამილახორთა ხელი ეკავოთ არის ამირინდო ხიმშია შვილი ამირინდო ხიმშიას ძე ნუ ეხე ძე რა თქმა უნდა ადრევე საერთოდ ხიმშიას ძე იწერებოდა როგორც სხვა გვარები მე მოხდა უკვე შვილად კი გარდაცნობა უფრო ძველი ფორმა კი ძველი ფორმა ძე ეს ამას ადასტურებს კიდევ 1478 წლის საბუთი ადასტურებს სადაც მოხდა ზევდგინიძეებს იგი ამილახულებს შორის უთანხმოება მოხდა და ერთ-ერთი ზევდგინიძე შეკრება ქონდა და ამბობს ეს სახელო ჩვენ გვეკუთნის იმიტომ რომ გიორგი მერვე ჩვენ მოგცა იმიტომ რომ პირდაპირ საბუჩეგზე ოდეს მოკლეს თათრებმა ამირინდო ხიმშიაშვილი და დაიკარგა პრაქტიკულად ეს პიროვნება თავის ამილახრობით და გიორგი მერვე ეს სახელო მოგცა ჩვენს ამას სადასტურებს რომ ეს ამირინდო აბაზაძე შემდგომ ხიმშიაშვილი იყო უკანასკნელი პიროვნება რომელიც ფლობდა ამის შემდეგ თვითონ სახელით და სახელო ამილახრობა გადაეცათ ამილახრებს ზედგინძეებს შემდგომში რა თქმა უნდა ზედგინძეებს ვერ ზედგინძეებს იოთან ზედგინძეებს კი ბატონო იმიტომ მეორდება იმით გაუვარდათ ესე იგი ეს და ამილახრობა გაუვარდათ და იმიტომა ძალიან ბევრ ამილახრებში არის სახელი ამირინდო ფიქსირდება კი ბატონო ეს რა შეიძლება შემდეგ განვითარებულ მოვლენებს როგორ განვითარდა ამგვარი ისტორია
საკმაოდ მწირი ინფორმაცია არის, ანუ ესე იგი არ არის იმდენი ინფორმაცია, მაგრამ რაც არის ინფორმაცია, რაც მოიპოვეთ, ეს არის რომ ესე იგი თითქმის ყველა საუკუნეში, ანუ ესე იგი მე-15 საუკუნიდან მე-20 საუკუნემდე, ეს გვარი საკმაოდ მნიშვნელოვან როლს ასრულებდა მაინც, სამეფო აზნაურები იყვნენ. იყვნენ სხვადასხვა, იყვნენ როგორც ქართში ცხოვრობდნენ, ისევე ცხოვრობდნენ კახეთში, იმერეთშიც არიან დაფიქსირებულები და საკმაოდ კაი თანამდებობებს, ანუ ესე იგი სხვადასხვა თანამდებობებს ფლობდნენ, ამირეჯიბის თანამდებობას ფლობდნენ, ესე იგი მეჯინებეთ უხუცესების თანამდებობას, ბაზიერთ უხუცესის, მსახურთ უხუცესის, ჯვარის წვრთნელებიც იყვნენ და სხვადასხვა თანამდებობები ეჭიდათ. ასე რომ ეს გვარი, ესე იგი საკმაოდ ძლიერი გვარი იყო, საკმაოდ კარგი გვარი იყო, საკმაოდ მნიშვნელოვანი გვარი იყო. შემდეგ ესე იგი ეს გვარი, ესე იგი შეიტანილები არიან, შეიტანეს, თორსა მოხდა ესე იგი ჩვენი ნეფსი თუ ნებლიეთ, ესე იგი დაკავშირება რუსეთთან. შემდეგ ესე იგი რა მეფეებმა, ჩვენმა მეფეებმა, რომლებიც უკვე კავში სამყარებდნენ რუსეთის სამეფო სამეფოსთან, იმპერიასთან, მოხდა რამოდენიმეჯერ მოხდა ამ მისი გვარების, თავადაზნაურთა გვარების გადაცემა. ხო და ესე იგი შეტანილები არიან ხავერდომანციკში რუსეთის იმპერიის. ხო და შემდეგ უკვე გააგრძელეს მოღვაწეობა რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში და აი ძალიან ბევრი მაგალითია მისი, დაუშვათ პირველი მსოფლიო ომის დროს რამოდენიმე აბაზაძე იბრძოდა, ჰქონდათ ესე იგი სხვადასხვა სახის ორდენები, ჰქონდათ მოპოვებულები და ამის შესახებ ბატონი ვალერიანი კიდევ უეთქვის დამატებით. კი ბატონო, ქალბატონიც იყო ერთი ქალბატონი, რომელსაც ჰქონდა ესე იგი ორდენი, ქალბატონი აგრაფინა, აგრაფინა, აგრაფინა აბაზაძე. მე მინდა გითხრათ ერთ თემას, პირველად ერეკლე მეორეს მიერ ტრაქტატშიც არიან შეყვანილები 1793 წლის. კი, აბაზაძეები როგორც ადრე რუსეთის იმპერიის შემადგენლობის დროსაც იბრძოდნენ, მართალია როგორც ყველა სხვა გვარის წარმომადგენელი უკვე რუსულ ასე ვთქვა საქმეს აკეთებდნენ, მაგრამ მაინც აგრძელებდნენ თავიანთ მოღვაწეობას, ბრძოლას. იგივე მაშინ უკვე ჩვენ სამშობლოთ იყო ეს რუსეთი, ამას ეს ფაქტია და ვერ გავექცევით, ვერ ამოვხვით ისტორიიდან, მაგრამ პირველ მსოფლიო ომში ბრძოლობდნენ რამოდენიმე ძალიან ბევრი აბაზაძე იყო აქედან, მოდი ვიტყვი, იყო ეგეთი ქალბატონო, ქალბატონი აგრაფინა აზნაური, რომელიც ექიმი იყო წითელ ჯვარში პირველ მსოფლიო ომის დროს და დახმარებას უწევდა, ესე იგი დაჭრილა და დაჭრილა, კავკასიის არმიის მთავარსარდლის მიერ დაჯილდოვდა 1917 წლის 4 იანვარს ეგეთი მედალით, ოქროს მედლით, რომელიც იყო გამოხატული ნიკოლოს მეორე, იყო შრომის მოყვარეობისთვის და ეს სტანისლავის ლენთან ერთად მიეცემოდა. იყო კიდევ ეგეთი პიროვნება, აბაზაძე ნიკოლოს ალექსანდრესძე, რომელიც დაიბადა 1899 წელს ქალაქ თბილისში. თბილისში მსახურობდა თურქესანის პანტონის მოკლედ ესე იგი რამოდენიმე სულ 6 ორდენოსანი ორდენოსანი მსოფლიო ომის დროს, მაგრამ მარტო პირველ მსოფლიო ომის დროს არა, აი რუსეთ-თურქეთის ომშიც მონაწილეობდა და ძალიან დიდი როლი შეასრულეს ამ ყველაფრის იმაში. ამავე დროს ესე იგი უნდა ვთქვათ, რომ დღესაც საკმაოდ მონაწილეობას იღებენ დღევანდელი თანამედროვეობის აღმშენებლობაში, აი მანანა აბაზაძე, ქალბატონი მანანა აბაზაძე, რომელიც ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი ადამიანია, მეფე ბიკოლიკი და ილარიონი და რა თქმა უნდა და ბევრი სხვა, ძალიან ბევრია. ჩვენი მეგობარი, ჩვენ სამეფო კლუბის წევრი ბატონი გია აბაზაძე, საოცრად კაი პიროვნება და საოცრად კოლორიტული ადამიანი და ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი. ასევე ხაშუბში არის ძალიან კაი ქალბატონი, ბატონი ჯიმშაუს მანანა აბაზაძე, რომელიც ძალიან კარგ საქმეს აკეთებს და ქართველ ხალხს უზდის, ძალიან პატრიოტ ბავშვებს ახალგაზრდა როს დანიშნული იყოს ყველა აბაზაძე და ისევე როგორც ადრე ასევე გააგრძელონ
მოღვაწეობა, თავიანთი წინაპრების დიდი საქმე და არ ვიცი ისულ ფალაპერკა. კი ბატონო, და აქვე მინდა შევეხო ერთ თემას. რა თქმა უნდა, კომუნისტების ასე რომ ვთქვათ, რომ მოვიდნენ, ვერც აბაზაძეები გადაურჩნენ კომუნისტების რეპრესირებს. კი, ვერ გადაურჩნენ. აი მაგალითს მოვიყვანთ ერთ პიროვნებას, ნიკოლოზ ალექსანდრეძე აბაზაძეს, რომელიც დაიბადა თბილისში, იყო არმიის არმიის რუსეთის დროს იყო არმიის პოლიჩუკი და დამოუკიდებელი საქართველოს დროს იყო საქართველოს არმიის შემადგენლობაში იყო არმიის უმცროსი ლეიტენანტი. ის დააპატიმრეს სრულიად აბსურდული იმით, ბრალდებით, შეთითხმელი ბრალდებით, რა თქმა უნდა. და ახლა ჩვენი დრო სამწუხაროდ იწურება და მე მინდა რომ ესე იგი კიდე გითხრათ, რომ ესე იგი აი ესეთი ინფორმაციები, ანუ ესე იგი რეპრესირებულთა შესახებ ჩვენ აგერ ბატონი ვალერი და მე ესე იგი მოგასწრით პერიოდულად, მოგასწრით კიდე ახლა რეპრესირებულების შესახებ, თუ გაქვთ თქვენ გვართან დაკავშირებით დაინტერესებთ რაღაცა, შეგიძლია ჩვენ მოგწეროთ და გაგცენთ პასუხს, პრობლემა არ არის. დიდი მადლობა ყურადღებისათვის და რა ვიცი, გველოდეთ მეორე გადაცემისთვის, კი ბატონო, და უფრო მეტ ინფორმაციას მოგაწოდით შემდგომ გადაცემებში. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. აბსოლუტურად ყველა გვარზე. კარგად ძანდებოდეთ.